ვფიქრობთ მასზე და როდესაც მითითებას დროს თხოვნაც ქონია და ან და მიმართვა, ჩვენი 3 წელია ჩვენ გადაცემა მიყვავს ხო და გვაქვს ერთად. ყოველთვის ისე ახასიათებთ მას, ისე საკმაოდ ისე პროფესიონალ კადრად და სიმართლე გითხრათ, ეხლა მომიწევს, მე ჩემი აზრი გითხრათ, რომ ის მოწოდება რაც მან გააკეთა, მინდა რომ არ ვიცი თქვენ რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით, თუმცა არც ის შემეძლო რომ არ მეთქვა ეს, იმიტომ რომ არ ვიცი, აი რაც მომხრე ვარ, ეს კანონი უნდა გავიდეს, ვიცი თქვენც მომხრე ხართ. ზოგადად ჩვენ საზოგადოებას, საქართველოს უმრავლესობას უნდა იცავდეს ქვეყანაში კანონები. და არა კონკრეტული ადამიანები, რაღაცა ჯგუფები, პარტიები და მხოლოდ ინსტიტუტები. რა თქმა უნდა, და სამხედრო, ჯარისკაცი, პოლიციელი, რა ქვია, ექიმი, მასწავლებელი, ეს ყველა ინსტიტუტი თავისი წილის რაზეც თქვენ საუბრობდით ხშირად და საუბრობთ ხშირად, რა კლანჭებიდან ვერ გავთავისუფლდით, თუ ის ამის შედეგია, მაშინ მე გეტყვით, საზოგადოების უმეტესი ნაწილი. ადამიანები ისინი ჩვენ კონტაქტი გვაქვს, ჩემი კოლეგები იქნებიან ესენ თუ ჩვენი მაყურებელი, მსმენელი და ზოგადად Facebook-ს რო შეხვიდეთ, თუნდაც რომ არ ვიცნობდეთ, არის ასეთი ფრაზა. მე მინდა ეს ფრაზა გითხრათ თქვენ, კი ბატონო, ჩემ ინტერპრეტაციას დავარქმევთ, მაგრამ არის ესეთი ფრაზა. ვერ გაუძლეს წნეხს ამერიკელების.